დღეს პოლონური კომპანია ალერ აკვაპოლსკას ორგანიზებით საქართველოში თევზის მწარმოებელი მოქმედი ფერმერებისთვის სემინარი გაიმართა. შეხვედრას ადგილობრივი ფერმერები, კავკასიის თევზის მწარმოებელთა ასოციაცია და საქართველოს სხვადასხვა ქალაქების თევზის მწარმოებლები ესწრებოდნენ. პოლონელმა ტრენერებმა ქართველ მეწარმეებს კალმახის მოშენებისა და გამრავლების ეფექტური საშუალებები გააცნეს. მათ აღნიშნეს, რომ საქართველოში უამრავი ადამიანია კალმახის მოშენებით დაინტერესებული და მსგავსი სემინარები მათ დაეხმარება თევზის სწორად გამრავლებაში. ჩვენ ქონდა შეხვედრა იმ ფერმერებთან, რომლებიც დაკავებულნი არიან კალმახის მოშენებით. ჩვენი აზრით, ქართული ბაზარი ძალიან საინტერესოა. ეს ბაზარი საქართველოში ვითარდება და იზრდება. ამიტომაც ჩავთვალეთ, რომ ქართულ კოლეგებს კარგ დახმარებას გაუწევდით თუ მოვაწყობდით მსგავს სემინარს. საქართველოში მეთევზეობა უკვე გახდა პოპულარული და ბევრი დანაკარგები გვაქვს ხოლმე ამ ორა მოყვანაში და ტრენინგები ნამდვილად საჭიროა და ეფექტური იქნება ჩვენთვის, რომ სწავლობ და ვერკვევით სხვადასხვა მეთოდებს.